სხვადღეთ ევესამზე კლავ პირდაპირ ეთერშია ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი დაეთმო მთლიანად ანტიბიოტიკებს მოგესალმებით დღეს 18 ნოემბერია და 18 ნოემბერი უკვე საქართველოსშიც აღინიშნება როგორც ანტიბიოტიკების საერთაშორისო დღე რაც შეეხება გადაცემის მეორე ნაწილს ტრადიციულად მას კლინიკა ლანცეტთან ერთად წარმოგიდგენ და სწორედ აი ამ სამედიცინო ცენტრის ექიმი ყავს სტუმრად მოგესალმებით ეს არის თორაკო აბდომინური განყოფილების უფროსი ზოგადი ქირურგი ბატონი ჯაბა ბაბაევი მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ ჩვენ სტუდიაში მობრძანებისთვის. Რა თქმა უნდა, ტელემაყურებელს მინდა მოუწოდო კიდევ ერთხელ აქტიურობისკენ და შევახსენო რომ ჩვენ სატელეფონო ხაზზე უნდა დაგვირეკოთ, დაგვიკავშირდეთ და თქვენთვის ასურველი შეკითხვები იქნება თუ მოსაზრებები გავგანდოთ. ტელეფონის ნომერია 2455717, რაც შეეხება Facebook გვერდს, აქტიურობა Facebook გვერდზეც ძალიან კარგია, ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინებთ იმ წერილებს, რომელსაც თქვენ მოგავწვით კონკრეტულად ამ ბლოგში თუ ზოგადად თქვენი წერილები შეიძლება იყოს დაკავშირებული მომავალი სტუმრების მოწვევასთან დაკავშირებითაც კი ასე რომ იაქტიურებთ ყველა მხრივ ჩვენ კი შეუდგეთ თქვენ ასე ვთქვათ პროფესიონალურ კუთხით ამ ჩვენს დღევანდელ გადაცემას რა არის თორაკო აბდომინური ზოგადად ბევრმა რა თქმა უნდა არ იცის მათ შორის მე დღეს პირველად გავიგე რომ მას შემდეგ რაც თქვენ განსაზღვროთ აი ამას ერქვა სწორედ ეს დასახელება თორაკო აბდომინური ეს არის გუმკერდის და მუცლის ქირურგია რა. ანუ ძალიან მარტივი ყოფილა, თუმცა აი ესეთი რთული სახელი ქვია სამედიცინო ენაზე. სამედიცინო ენაზე არის ლათინური. ლათინური თორაკო აბდომინური ნიშნავს. ხო, დაგვთანხმდით, ეს ნიშნავს მუცლის და გუმკერდის ქრუს ქირურგიას. მუცლის და ანუ განყოფილება არის ეწოდება მუცლის ქრუს და გუმკერდის ქირურგია ესეთი განყოფილება. საკმაოდ ესეთი ალბათ აქტუალური ვთქვათ, დაავადებები იქნება თუ ჩივილები იქნება მოსახლეობაში აი ამ თქვენი სპეციფიკის საკმაოდ გახშირებულია მე დაკითხრას მუცლის ქრუს პათოლოგიები ერთ-ერთ პირველ ადგილზე დგას საერთოდ ზოგადად მედიცინაში საქართველოს როგორც სხვაგან მთელ მსოფლიოში საქართველოშიც საკმაოდ გავრცელებულია მუცლის ქრუს პათოლოგიები და მოდი ვისაუბროთ კლინიკა ლანცეტზე სადაც თქვენ მოღვაწეობთ კლინიკა ლანცეტი როგორც მოგესალმებათ და ზოგადად ჩემთვის უკვე ცნობილია რომ ეს კლინიკა არის საქართველოში ალბათ ყველაზე გამორჩეული თავისი აპარატურით თავისი ტექნიკური შესაძლებლობებით თავისი აი თანამედროვე მიღწევებით რომელიც დღეს ზოგადად შეიძლება არსებობდეს მე დაგითხრათ რომ საკმაოდ ესეთი თანამედროვე ტიპის კლინიკაა ძალიან ესეთი ინოვაციური აპარატურა და საკმაოდ ძლიერი აპარატურა და საკმაოდ ახალი აპარატურა გერმანული წარმოების შტორც ლაპაროსკოპიური აპარატები გვიდგას ასევე ტოშიბას წარმოების იაპონური აპარატები პრინციპში დღევანდელ ვითარებაში დღეს მედიცინა არის დამყარებული მთლიანად აი ამ ტექნიკურ შესაძლებლობებზე რა თქმა უნდა რომელიც კლინიკალანცეთში ძალიან მაღალ დონეზეა რა თქმა უნდა და შესაბამისად ექიმსაც უფრო მეტი შესაძლებლობა აქვს ადამიანს უკურნალოს, კიდე გამოკვლევები ჩაატაროს, როცა სრულყოფილი აპარატურა გაქვს. ჩვენ გაცხადეთ, ამით ვართ თითოეული ჩვენ ექიმები, ლანცეტის თანამშრომლები, განებივრებულები, სასიმართლე ვიტყვით. გასაგებია და რა მინდება ჩვენ პირველ ბლოკში ვისაუბრეთ ზოგადად ანტიბიოტიკებზე. დიახ. ანტიბიოტიკები და სტუმრება, რომელიც ყავდნენ საკმაოდ კვალიფიციური სტუმრები ყავდნენ სტუდიაში, მათ აღნიშნეს რომ არც ერთი ანტიბიოტიკის თვითნებურად მიღება არ არის რეკომენდებული არ შეიძლება აბსოლუტურად ვეთქვათ თქვენს დარში თუ არის თქვათ რაღაც თქვენ მარტო ქირურგიას და ასე ვთქვათ იმ ოპერაციებზე არ ხართ რა თქმა უნდა თქვენ იგივე სტაციონარულ მკურნალობასაც უწესებთ თუნდაც ოპერაციის წინა პერიოდი მკურნალობის თუნდაც ოპერაციის შემდგომი პერიოდი მკურნალობის ესეც არის დამყარებული ანტიბიოტიკო თერაპიაზე რა და რომელიც რაციონალურად უნდა იქნას ყოველთვის გამოყენებული რა არც აკლებად, ასე ვთქვათ და არც გადაჭარბებული დოზებით. და ინიშნებოდეს ისე, როგორც სჭირდება გარკვეულ დაავადებას და ამ ორგანიზმს, რა თქმა უნდა. მოდი თქვათ ასე, ჯერ სანამ ქირურგიულ ჩარევას შევეხებოდეთ და სანამ იმ კიდევ ხაზგასმით ტექნიკურ შესაძლებლობებს, რომელიც თქვენ კლინიკაში არსებობს და რა ოპერაციები თქვენ კლინიკაში ტარდება, მე მინდა ზოგადად ისევ ამ სტაციონარულ მკურნალობის პროცესს შევეხო. რამდენად დროული არის იმ პაციენტების ვიზიტი თქვენთან? ანუ რამდენად თავის დროზე ახერხებენ ადამიანები მოსვლას და რამდენად იზღვევენ ისინი თავს და თავსაცილებენ შემდგომ გართულებებს. საერთოდ საქართველოში რაღაც სენატ არის გადაქცეული ეს გვიანი
vizitii, ასე ვთქვათ, ექიმთან რა და ჩვენთან რა საქმე. Ანუ უფრო ხშირად უკვე მისულია კონკრეტულად? Უკვე კონკრეტული დაავადებები საკმაოდ გართულებულ დონეზე მისული და ასეთი პაციენტები მოგმართავენ და საკმაოდ რამოდენიმე კლინიკა მოულილი და ასე შემდეგ. Აი ესეთი გართულებული პაციენტები ძალიან ხშირია ჩვენთან, კი რა თქმა უნდა. Ჩვენ ქვეყანაში მართლაც ძალიან ძიმე ვითარება ამ კუთხით, თუ საზღვარგარეთ პროფილაქტიკის თვალსაზრისითაც კი დადიან იგივე სამედიცინო ცენტრებში, საქართველოში სანამ ბოლო სენი რა, როცა ძალიან გაგუჭირდება, მაშინ მივიდივარ. Ანუ თქვენ დაავადებების შემთხვევაში ასე ხდება ძირითადად? Რა თქმა უნდა, მეტუბეტეს ქირურგიული პათოლოგიები არის საკმაოდ საშინელი, როცა რთულდება, აი ესეთი პაციენტები ძალიან ხშირია ჩვენთან. ესე იგი, და ტელემაყურებელი პირველი უკვე, რომელიც ჩვენს რუბრიკაში ერთვება, სატელეფონო ხაზზეა, ასე რომ დაუთმოთ მას ჩვენი ეთერი, მოგესალმებით და გისმენთ. გამარჯობათ გიორგი. გამარჯობათ. მე გახლავართ ჯაბას პაციენტი სებისკვერაზე დალი. თქვენს მისნოს მე თქვენ ვიცოლა ვარ. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ბატონ ჯაბას. სექტემბრის თვეში გამიკეთა ოპერაცია. ძალიან მაყოფილი ვარ ბატონი ჯაბას და მთლიანად კლინიკა ლანცეტის. ძალიან დიდი მადლობა ზარისთვის, აქტიურობისთვის, აი კვაყოფილი ადამიანები, რომლებიც თქვენ კლინიკაში იქნებ განკურნებული. ძალიან კარგია, როდესაც ასეთი ადამიანები მადლიერების სიტყვებით მოგმართავენ და კმაყოფილი არიან. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ოპერაცია იყო ნახსენები, მნიშვნელოვანია თუ რა სახის ოპერაციები არის თქვენ კლინიკაში, ასე ვთქვათ, და თქვენ კონკრეტულად თქვენ განყოფილებაში რა სახის ოპერაციები კეთდება? Absolutorat culinarii urgentului operației micetebă, anu s-a strafos și într-o operație modis, chirurgiul, patologii, absolutorat culinarii micetebă. Chirurgiul, cuthit, s-a spus că când a urgentul, gine gegniuri, operație, absolutorat culinarii operație micetebă. Modis, robot operație. Revitsi rod, drept, sunt anamedrove, medicina și arseops, როგორც ეძახიან უსისხლო ოპერაციას, ხო? იგივე ლაპარასკოპიული, ასე ვთქვათ, ლაპარასკოპიული, კი, ლაპარასკოპიული ოპერაციები საკმაოდ ისეთი ფართოდ არის დანერგილი ზოგადად საქართველოში და ჩვენთანაც ძალიან ბევრი სიახლეებია ამ კუთხით. ლაპარასკოპიული ოპერაციები კეთდება საკმაოდ ძალიან კარგად, აბსოლუტურად ყველა ექიმი ფლობს ჩვენთან ქირურგიულ განყოფილებაში ამ მეთოდს ლაპარასკოპიული ოპერაციების და დამატებით ეს ძალიან ისეთი ახალი მეთოდია, ასე ვთქვათ, ხალხში მიღებული კუჭის და ეგრესტოტერის წოდებული. ალბათ ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ, თუმცა ისევ ლაპარასკოპიაზე მინდა ჩავუღმოდე იმ ადამიანებმა, ვინც ვთქვათ ნაკლებად არის ინფორმირებული რა სახის არის ეს ოპერაცია, როგორ უკეთდება, ანუ ეძახიან უსისხლოს ზოგადად, მართლაც უსისხლოა? არა, უსისხლო ფოლობდეს, უსისხლო არ არის, იმიტომ რომ ეს კეთდება აპარატით, ანუ გაჭრის გარეშე. გაჭრის გარეშე პატარა მინიმალური განაკვეთებით შევდივართ უთლის ბრუში და ამით და ნუ ამ ყველაფერს ასე ძალიან ისე რომ აუხსნა ვთქვათ, რა უბრალო ენით რომ ხალხისთვის გასაგები იყოს, ლაპარასკოპიული ოპერაციას არის, ნუ მონიტორზე უყურებთ ამ ოპერაციას და კეთდება ეს ოპერაცია. უფრო ხშირად საერთოდ საქართველოში და ჩვენთანაც უფრო ხშირად კეთდება ლაპარასკოპიული ხოლეცისტექტომიები, აპენდექტომიები, თიაქარკვეთა პლასტიკები, საკმაოდ გავრცელებული. აი ოპერაციები ნაწლავებზე მათ შორის. რით არის ეს ოპერაცია, თქვათ, პრიორიტეტული და უკეთესი? იგივე აი პოსტოპერაციული პერიოდი აქვს ძალიან ხანმოკლე, ფაქტობრივად ასეთი ოპერაციის მერე მეორე დღეს შეიძლება პაციენტის გაწერა ბინაზე. ანუ ფაქტობრივად გადასატარას თვითონ ჭრილობა, რა თქმა უნდა, აქვს მინიმალური თვითონანკერიანი ჭრილობები. რომელიც პრობლემას არ უქმნის უკვე? პრობლემას არ უქმნის, შეუძლია დაახლოებით ერთ კვირაში აბსოლუტურად შრომისუნარიანი ხდება ადამიანი და აგრძელებს თავის ცხოვრებას. კარგი, და მაშინ ისიც გითხარით, რა შემთხვევაში არ კეთდება ლაპარასკოპიული ჩარევა და რა შემთხვევაში არ არის რეკომენდებული? Ну თვითონ პათოლოგიის სიმძიმეზეა და თვითონ პათოლოგიაზეა და ორგანოს რომელიმე ვთქვათ სიტყვაზე არის ესეთი პათოლოგიები, სადაც ლაპარასკოპიულად ვერ ჩატარდება ეს ოპერაცია. Ну თავისი ჩვენება და უკუჩვენება არსებობს ლაპარასკოპიისაც, რა თქმა უნდა. Და აი რა უკუჩვენება შეიძლება ქონდეს და რა შეიძლება იყოს პრობლემატური ლაპარასკოპიული ოპერაციის და ჩარევის დროს? პრობლემატური შეიძლება იყოს ბევრი რამე, ძირითადად უფრო შორსწასული პათოლოგიებზეა საუბარი რა. არის ისეთი შორსწასული პათოლოგიები, გაუვალობები სიტყვაზე,
peritoni tebi, mis drosat laparoscopit, veri mușavit. Anu, braun, fizicul odver, muher hteba, ai am o pataratul, nahotis, meșeobit, am probleme sau mufra. Didi probleme sau mufra, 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 Anu, are și șemt, cum e, dosia cu swag zagararist, da? Chi, chi, sau bare reconstrucțiul operațiilor, să nu fiu spus. Da, asta e mindeat cu ramdeni rtuli, am eu ciro la paroscopiul, ar fi tot stabil și am isolat. Operația, nu, asta e usus cu ceare, vă rog, să ce mai stau oricui, upro, tu iri deba, da, upro, tu iri deba, da, roța, hale și am o solicoi. La paroscopiul, chirurgia yeah. Se ducă. Mașinci de vodă, dar de când scoate băiatul la paroscopiul, s-a dat ce-au luat chiața și operația și-a luat. A fost mașinul ăsta că te la paroscopiul, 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 la practicul ăsta e ghivebul, e zoriu. Da, uprotul i-a mușat, uam, a găsit adigiu, rodesat, ghiceu se monitorze, operații zgac, e treba tu, prin adat, rodesat. Mina ghicat, ca tot, talia radul i-a mușat, uam, da, talia s-a semnat, uam, ok, uam. Da, ți-e bine, prosim, chat, da. Ca zic, e bine. Acum, modul, tu ai nahsene, tu ai, da, vi se obrotim și să avem, rad, polul perioci, sa cartul și sa modul, iar ar ceva, sa cu ecnepșit. Uciți, da, bata, ar obi să operație. Ok. Rașii le-au gustat amuz. Evident, odevul, nu ai, nu ai, halșii are italian, galțele, cartomis, mizni, ca să-i ducat. Cartomis, mizni. Și stapa, dar arăba, ho, nu, ce te-a chetebe, sliv gastrectomia, sliv gastrectomia, cu ea am operație, este să acolo, dar mă te vulați, am de nimic operație, cu ceata rebulia și eu sunt cu filiba și ce în sclinica și zogadat, nu am zelept, i se. Am operație. Da, e bun, scoate asem. Nu zogadă, ca mea asta mi-a mașinat, am agaltat, dar mi-a ne, nu. Odisat stilul obstruit, ona și daiklos, tu sportul forma și ikos. Mai albat recomandarea să-mi ucenim pe rolul și eu daiklos, asta scorbi jan sarice si, vargi și da, se șemeg da. Și frate, tau si ce neba, dau cu ce neba, cole operația sa e tot. Aia mi-a spus. Am și întrebat și tau, stau si ce neba, e clar, ce am utalut, talia și ostava tu bralot, au stau si ce neba, rizgam tu nega că te sliva trecut. Ca și mașina mea, mai ce au unul, deci eu am tema stumța, odnă mă gândeam că zeu tam tema de sau bărbat, gândeam că da, prieteni, și unul ce au tot ma urebel, nu mă zic cu sa telefonul, haze cos. Am ajuns bot, ghismet. A, de gama de obat. Am ajuns bot. Kit ho ma se kintan. Ghismet. Uite de ma cu sacla pe milis, cu elis, diafragmuli, tiacari. Lebi iar este matuhev, când dirihani iar este super. Da, e ca să nagulis operație, ca să nagulis, le magis bralici, o să da. E când mai interesează, tu operații și am lecit de aici, zgame ore, vada, antu, ședise sa o el cao da zgovi tu geste, vada, sau ești da zgovi ce-l zece. Rădava concret, tot, e sa plapa uși tia cris operația zi, sau bari... Tu și eleba, dagui concretet, sa plapa uși... Sa plapa uși tia cris operația. Sa plapa uși milis, hreli, diapragmuli, tia cari damit ginda. Da se gândi. Da, n-a vrut să operezi la paroscopit gaiketet, ca vrut. Cutiștivili, maxul, mudrivat, ghidau, ceamul, ai roit cu engat angiulivat. Tantu i mokmedeps, s-a oricat odată. Mokmedeps, ghibator, mokmedeps. Auzi, odgacem, tam asta dacă am șuit, pasul, haze tu hart, gaugut, pasul, la paroscopit gaiketet, este operația tuara. La paroscopit, romelia, ședegia, nu pro ruar game ordes meore, tu iți game ore ba operații șemdeg. Ca să gebe, romelia, jobia. Ce am telubat ghisurat? La paroscopit, ce e leba, m-ați sacla pe vestia, cris operații, zga că te văd, dar sac mult ce cadu ședegia, nu operații. Anu, se gândi s-a ciroa? Ce, o cum manam de unde ca auțelor bătne ce-a tăiat dezgamuc, eventual cu ce gastroscopie, unde va gătes, dar unde gamuc, cliot, cu ce cargat, care costul, zgamu, e problema, da, se și îndicta. Am o clară, chivatorul, mă urzeam de scalbator, nici în clinica și de... Mașin, concret, o adbiu tot, calbaton, să se ghi, ai intele ma urobil, să zeat sursom, am probleme, mi-te mogă ghit hontuen, sau nu am ogzenut, s-a mențiu centru Lancetim, de barom, s-a mașin în vis, Heivnis, pe tormete, kilometre zei, calaki și emu s-a spus și agrarul universitetis, gverdit, gamog zeot, tu sau bari, tema zero, mezi, ce e în șeț, uite, s-a telefonul zaris tros, se ghi, cu ce da patara, bă, rai, concret, o adbiu, es operație, tu iți rai, met, cu atât, are sa surwell, molenips.
ხოთაშორის ესეთ ლაპაროსკოპიით კეთდება ეს ოპერაცია. დაახლოებით ერთ კვირაში 10 დღეში პაციენტი არის აბსოლუტურად შრომისუნარიანი. აგრძელებს ჩვეულებრივად ცხოვრებას. არანაირი პრობლემები. არანაირი გართულება? უბრალოდ შემდგომში უშჭირდება ენდოკრინოლოგთან გარკვეული პერიოდის განმავლობაში მეთვალყურეობა ენდოკრინოლოგის და ასე შემდეგ რა და საკმაოდ შედეგიანი ოპერაციები გამოდის. გასაგებია, მოდით მაშინ ქალბატონს მეორე შეკითხვაზეც უპასუხოთ, მე რად გამინდოდა ამ შეკითხვის თქვენთვის დასმა, ამიტომ შემოვიტოვე და ერთიანად არ გავეცით პასუხი. ესე იგი, რამდენად მოქმედებს საყოველთაო დაზღვევა თქვენს კლინიკაში და აი თქვენ ახსენეთ, რომ ძალიან კარგი თანამედროვე აპარატურა არის თქვენს კლინიკაში, კლინიკა ლანცეტში და აი ამის გათვალისწინებით ალბათ ყოველას აქვს იმის შიში, რომ ან უფრო ძვირია თქვენ ამ კურნალობა, ან აი ყოველასთვის არ არის ხელმისაწვდომი, აი თუ შეიძლება ასეთ ადამიანს რომ გავცეთ პასუხი. რაც შეეხება ფასოს, ფასები არის მთელს თბილისში და მთელ საქართველოში მიღებული ფასები, საშუალო ფასები არის ჩვენს კლინიკაში, ასე რომ ის აპარატურა რაღაცა თვითღირებულებას და არ უმატებს ამ კლინიკის საყოველთაო ჯანდაცვასთან გვაქვს ჩვეულებრივი როგორც სხვა კლინიკებს ურთიერთობა საყოველთაო დაზღვევით აბსოლუტურად ყველა საქართველოს მოქალაქე შეუძლია მოვიდეს და ნებისმიერი ოპერაცია ჩაიტაროს ჩვენს კლინიკაში. ესე იგი საყოველთაო დაზღვევა ანაზღაურებს ნებისმიერ აბსოლუტურად კი პრობლემატურ ოპერაციას. დღევანდელი საქართველოს დღევანდელი მიღებული კანონმდებლობით რაც არის აბსოლუტურად ყველა დაავადების ნუსხა არის ჩამოთვლილი. იმის მიხედვით შეუძლიათ პაციენტებს ყველანაირი ოპერაციული კურნალობა ჩაიტარონ, არა მარტო ოპერაციული, ასევე კონსერვატიული კურნალობა. და მე ასევე ვიცი, რომ იგივე გადაუდებელი ოპერაციები სრულიად კი, ფინანსდება, როგორც მიღებულია საყოველთაო დაზღვევა, ასევე ჩვენთანაც თანამშრომლობთ საყოველთაო დაზღვევასთან. ფინანსდება. გასაგებია. მოდით მაშინ არის ზოგი ნოზოლოგიები 70%-ით ფინანსდება, არის ზოგი ნოზოლოგიები 100%-ით ფინანსდება და შესაბამისად როგორც არის აი ჩვენთანაც იგივე პრობლემა. მოდით მაშინ თქვათ ასე, თუ ხდება თქვათ მე ვიცი რომ კლინიკა ლანცეტში ზოგადად ძალიან ბევრი დარგში არიან მოწვეული უცხოელი სპეციალისტები და იგივე მეზობელი თურქეთიდან სადაც ძალიან პროგრესულია ზოგადად მედიცინა დღეს და ითვლება ევროპის ერთ-ერთ საუკეთესო დონედ. თქვენ სფეროში თუ არიან მოწვეული უცხოელი სპეციალისტები და თქვენ თუ გიწევთ იგივე ტრეინინგები საზღვარგარეთ, იგივე თუნდაც თურქეთში, აი ამ შეკითხვას სანამ გვიპასუხებდეთ, კიდევ ერთ ტელემაყურებელ უკავს ხაზზე, მასაც დავუთმოთ დრო და შემდეგ განაგრძოთ ჩვენი გადაცემა. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, ჩვენ მოგესალმებით. გამარჯობათ. ალო. დიახ, გისმენთ. თუ კეთდება თქვენთან პროსტატის ოპერაცია საყოველთაო დაზღვევით. კი ბატონო. აი ეს მაგას. კი, კეთდება. მადლობა შეკითხვისთვის, როგორც თქვენ ბზანეთ კეთდება? კეთდება ჩვენთან საყოველთაო დაზღვევით პროსტატის ოპერაცია. როგორც ღია წესით, ასევე ეგრეთ წოდებული ლაპარასკოპული. ესეც გააჩნია თუ რა მდგომარეობა, რამდენად რთულია ვითარება. რო რაზეა დამოკიდებული? Ну, მაგას თვითონ ეკები გადაწყვეტავს. Ну, ადგილზე ჯერ გაივლის. რა თქმა უნდა, გამოყენებას ჩაიტარებს ისე მიხედვით, კი. და დაუბრუნდეთ მაშინ იმ შეკითხვას, რომელიც მე სატელეფონოზე არამდე დაკისვით. Ну, რამდენად ხდება იგივე თქვენი დარგის აბდომინური ასე ვთქვათ, განყოფილების წევრების იგივე მივლინება საზოგადოებრივ და იგივე თქვენ განყოფილებაში რამდენად სხვადასხვა ქვეყნის კლინიკებთან პრინციპში ჩვენ თანამშრომლობს, ძირითადად თურქეთის კლინიკებზე საუბარი. ჯერჯერობით მოწვეული სპეციალისტის თორაკოაბდომენ განყოფილებაში მოწვეული სპეციალისტის ოპერაცია ჯერ არ ჩატარებულა, თუმცა იგეგმება. ძალიან კარგი. კიდევ ერთი სატელეფონო ზარია ჩვენს ეთერში. მოგესალმებით, გისმენთ. გამარჯობა. ისიც რა მე ცოტა გვიან ჩავთე და პანკრეასის ჩირკვალზე ხომ არ ვერაფერს ვერ მეპოვდა. ეხლა დაუდგინდა რომ კენჭები არის შიგაო და აი მაინტერესებს რაც მეპოვდა ან როგორი მკურნალობა შეიძლება. თუ შეიძლება დაგვიკონკრეტეთ? დაგვიკონკრეტეთ. რა პათოლოგია გაქვს პანკრეასთან დაკავშირებით? ანთება ჰქონდა და ეხლა გაუკეთეს კიდე რედგე მუცლის ხრუს საფარიელება და პანკრეასის ჭირკვაში აღმოჩნდა კენჭები.
გასაგებია დიდი მადლობა. უნდა მოვიდეს ხალბატონი ჩვენ თან ზუსტად ახლა ეს ისეთი დაავადება ახლა ესე ვერ გავცემ პასუხს. უნდა მოვიდეს კლინიკაში და იქ გამოკვლევები წამოიღოს და ანუ აი ზოგადად თქვას ზოგადად ამ საკითხზე საუბარი ალბათ არ არის რეკომენდებული და თქვენ რა თქმა უნდა ახლა ესე ვერ ვილაპარაკო ახლა ხალბატონი რაღაცას ზუსტად შეიძლება ვერ ამბობს რა და მოიტანოს ის გამოკვლევები ჩვენს კლინიკაში მოგზანდეს და დავეხმარებით მაქსიმალურად. Მიბზანით ხალბატონო კლინიკა ლანცეტში რომელიც მდებარეობს აღმაშენებლის ხევნის მე 12 კილომეტრზე აგრარული უნივერსიტეტის მეზობლად და თქვენ მოგიბზახურებათ გუნდი რომელსაც ხელმძღვანელობს ბატონი ჯაბა ბაბაევი. ბატონ ჯაბა, მე მგონი ზოგადად ალბათ თერსოფლიოში თქვენ თავიდანვე აღნიშნეთ რომ ეს დაავადებები რომელსაც თქვენ კურნავთ და თქვენ ასე ვთქვათ შემოდის თქვენს განყოფილების სფეროში ძალიან აქტუალურია. საქართველოში მაინც რომელ დაავადებებს აი ამ რომლის გამოყოფა შეიძლება და თუ შეიძლება ითქვას რომ თქვათ თქვენთან აი ყველაზე წარმატებით და ყველაზე მეტი სიხშირით რომელი დაავადების კურნალობა კეთდება. ხო, თავიდან ვახსენე მუცლის კურს პათოლოგიები საკმაოდ მრავლად არის საქართველოში და საერთოდ სოფლიოში საკმაოდ რთულ პათოლოგიებად ითვლება და აბსოლუტურად კიდევ ერთხელ გეუბნებით მუცლის კურს პათოლოგიებიდან რაც კი არსებობს აბსოლუტურად ყველა მკურნალობა როგორც ქირურგიული ასევე კონსერვატორული მეთოდებით არის ისეთი დაავადებები ქირურგიულ განყოფილებაში შეიძლება იწვეს პაციენტი და მას ყველა სასჭირდება ოპერაციული მკურნალობა რა თქმა უნდა რომელიც სასჭირდება ოპერაციული მკურნალობა აბსოლუტურად წარმატებით კეთდება ასევე კონსერვატორული მკურნალობაც საგონცეთი წარმატებული შედეგებით მთავრდება 9 ლანცეტში ჩვენთან. ძალიან კარგი, მე კიდევ ერთი ტელემაყურებელი გვეპასუხება Facebook გვერდის მეშვეობით და ხას უსვამს ესეთ რაღაცას. ხო შედის რა თქმა უნდა კუჭის და საღლაპავილის კურნალობას თქვენს. კი, რა თქმა უნდა, კი. რამდენად არსებობსო თქვენთან მეშინიო ზონდის გადაყლაპო? და რამდენ არსებობს სხვა უფრო იოლი მეთოდი რომ დავადგინოთ ჩემი კი არსებობს სხვა მეთოდები შეიძლება უფრო იოლი მეთოდები თანამედროვე არსებობს და როგორ თანამედროვე ის მეთოდი რაც არსებობს უფრო ძველი მეთოდია სამართლოდ გითხრათ ვიდრე გასტროსკოპიული გამოკვლევა ანუ იგივე ზონდის ყველაზე ინფორმატიული ამ შემთხვევაში საერთოდ დღევანდელ დღეს ყველაზე ინფორმატიული არის გასტროსკოპიული გამოკვლევა თუ კიდევ რომ დავადგინოთ კუჭის 12 კუჭის პათოლოგია უნდა საპლაპავს გასაგებია ესე იგი ჩვენ შეგვიძლია ჩვენს ტელემაყურებელს მოუწოდოთ რომ თუ რენტგენოლოგიური გამოკვლევა არსებობს კონტრასტირებით მაგრამ ჯობია რა თქმა უნდა რომ გასტროსკოპიული გამოკვლევა ჩაიდოს. შევახსენოთ მაშინ ჩვენს ტელემაყურებელს სალუნა მოგმართონ კიდევ ერთხელ კლინიკა ლანცეტი აღმაშენებლის ხემის 12 კილომეტრზე მდებარეობს აგრარული უნივერსიტეტის გვერდით და იქვე მოგემსახურებიან კვალიფიციური ექიმები ასევე საზოგადოებრივი მოწვეული ექიმები და ულტრა თანამედროვე აპარატურით თქვენ იქნებ თქვენ მოხდება თქვენი გამოკვლევა კლინიკა ლანცეტთან სამეცნიერო რუბრიკა ამით დღეს დასრულებულია. მადლობა ბატონ ჯაბას სტუდიაში მოგზანებისთვის. ჯანმრთელობას უსურვებთ. ერთხელ საქართველოს ჯანმრთელობა. თქვენ კი წინ სარეკლამო ჭრაგელით რის შემდეგაც გააცემის მესამე ბლოკში შევხვდებით ჩვენ ერთმანეთს და სტუმრად გვეყოლება გოგიტა არქანია მსოფლიო ჩემპიონი კარატეში VKF-ის ვერსიით, რაც იმას ნიშნავს, რომ გოგიტა არქანია ყველაზე პრესტიჟული და ასე ვთქვათ, ძლიერი ვერსიით გახდა მსოფლიოს უძლიერესი მებრძოლი, რაც რა თქმა უნდა მისასალმებელია და ჩვენ სწორედ აი ესეთ მსოფლიოს უძლიერეს მებრძოლს უმასპინძლებთ რამდენიმე წუთში და გველოდით არ გადართოთ.